აყურებელს ვეთქვი, რომ თბილისის 94 სკოლის მოსწავლეებმა დაარსეს ტელევიზია და უკვე მესამე წელია მშობლები სკოლაში მიმდინარე სიახლეებს სწორედ გადაცემების საშუალებით ეცნობიან. პროცესში კი აქტიურად არიან ჩართულები როგორც მოსწავლეები, ასევე პედაგოგები. მოდით ვნახოთ თეო მჭედლიძის სიუჟეტი და გავიცნოთ ჩვენი პატარა კოლეგები. სკოლის ხმაური ყველა ჩვენგანის მეხსიერებაშია. ამ კადრმაც ალბათ ბევრი დაგვაბრუნა ბავშვობაში. თუმცა ერთი პატარა გოგოს დამსახურებით ეს შესვენება ჩვეულებრივი არ არის. გაკვეთილებს შორის პერიოდს სესილი გადაცემის მოსამზადებლად იყენებს. პროცესში კი სიამოვნებით ერთვებიან სხვა მოსწავლეები. თბილისის 94 სკოლაში უკვე მეოთხე წელია მედია კლუბი ფუნქციონირებს. დამფუძნებელიც და კონტენტის შემქმნელებიც მოსწავლეები არიან. ამჯერად დილის გადაცემის ჩაწერა მიმდინარეობს. ყველაფერი ზუსტად ისე ხდება, როგორც ნამდვილ ტელევიზიაში. გადაცემა დილა პატარებთან, სეზონი მეორე, კადრი პირველი. ეთერამდე მღელვარება იმატებს. მერე კამერის შუქი ინთება და სამეული მაყურებელს ესალმება. მოგესალმებით, ეს გადაცემა დილა პატარებთანაა. ჩვენ კი მისი წამყვანები ანასტასია გიგუაშვილი, თამარ ძამულკაშვილი და სესილი ჟღენტი ვართ. ჩვენი ერთ-ერთი გადაცემა, რომლის ჩაწერის დროსაც მოხვედით ზუსტად ჩვენთან სტუმრად არის დილა პატარებთან, სადაც მეხუთე კლასელები უკვე, მაგრამ თავიდან მესამე კლასელები იყვნენ, არიან წამყვანები, მშობლების ჩართულობით. კიდევ გვაქვს მატიანე, სადაც სკოლის სრული ისტორია გავაცოცხლეთ. რჩეული და ბევრი გადაცემები გვაქვს, სხვადასხვა შინაარსის და ჩართულები არიან მშობლები, მოსწავლეები, ყოფილი მოსწავლეები, დირექტორი, სურვილისამებრ მასწავლებლებიც და ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად, თუმცა მთლიანი სკოლა ჩართული ყავს აი ამ გადაცემების ჩაწერის პროცესში. ეს ამბავი 2021 წელს უბრალო ვიდეოს გადაღებით დაიწყო. ნათიას იდეა სკოლის აქტივობები აღებეჭდა კობას და თათიას მოეწონათ და საკუთარ თავში ახალი უნარების ძიება დაიწყეს. ჩვენ უკვე კურსდამთავრებლები ვართ, მაგრამ მაინც ვაგრძელებთ ამ ყველაფერს და ჩვენი დაწყებულია და რა თქმა უნდა ესე უბრალოდ ვერ მივატოვებთ და ვერ დავტოვებთ. მე და კობას პროფესიადაც გვექცა ეს ყველაფერი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო მეტ გამოცდილებასაც ვხებულობთ. მონტაჟებ ვიღებ ამავდროულად გადაცემებს და სიუჟეტებს და ამ საქმის სიყვარულმა იმ დონეზე მიმიყვანა, რომ საბოლოოდ გადამაწყვეტინა ჩემი ცხოვრების პროფესია, ესე რომ ვთქვა. აი ეს. ძალიან თბილები. ტელევიზიის პირველი სტუმარი ეთო მასწავლებელი იყო. მის გამბედავ ნაბიჯს სხვების აქტიურობა მოჰყვა. მას შემდეგ პასუხობენ მოსწავლეებისთვის საინტერესო შეკითხვებს, ხშირად პროფესიულს, ზოგჯერ კი პირაცაც. ჯერ ერთი რომ ნათია ჩემი სადამრიგებლოს ბავშვია, მე-6 კლასიდან მოვდევდა, მიხაროდა რომ რაღაც სიახლე შემოიტანეს. მერე ის რომ როდესაც თავდაპირველად იწყებს ადამიანი ცხოვრების ფერხულში ჩაბმას ვიღაცამ, მხარი უნდა დაუჭიროს და ბევრი არ გამოყვა. მე და ჩემი მეგობარი და ქალი დაწყებითების მასწავლებელი ლელა გეთიაშვილი ვიყავით პირველები, რომლებიც წამოვედით და ვეუბნებოდით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი და რა ვიცი, ძალიან მიხარია, რომ დღეს 120-ზე მეტი კოლეგაა და არც ერთი არ დაუტოვებიათ, ყველა ჩაიწერეს. დასაწყისში არავინ იცოდა, ვის დააინტერესებდა პატარა სკოლის ამბები. უბრალოდ სცადეს და გაამართლა. მიხვდნენ, რომ ღიად საუბარი და საგაკვეთილო აქტივობების გამოქვეყნება მშობლებთან კომუნიკაციის საუკეთესო საშუალება იყო. მშობლებმა დაინახეს რა ხდება ჩვენთან, დაინახეს ის რაღაც ძალიან განუზომელად დიდი შრომა, რომელსაც მასწავლებლები დებენ მოსწავლეებში და თუნდაც ამ არაფორმალური მიმართულებებით რაც ხდება და ამან გაზარდა ნდობის ხარისხი მშობლების მხრიდან ჩვენი მისამართით და უფრო სხვათა შორის ბავშვების ნდობის ხარისხიც, სიყვარულის ხარისხიც, მათ შორის რაღაც ერთიანი ორგანიზმი გავხდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშობელი იღებს მონაწილეობას გადაცემებში, დაინტერესება არის საკმაოდ დიდი და თქვენ წარმოიდგინეთ, მასწავლებლებშიც გაიზარდა აქტივობების ჩატარების სურვილი. ანუ ეს პატარა საქმე ნამდვილად არ არის და ეს ნამდვილად არის მედია კლუბის დამსახურება. პროექტის მთავარი მიზანიც ეს იყო. საინტერესო თავგადასავალი შეექმნათ მოსწავლეებისთვის და სტიმული მიეცათ პედაგოგებისთვის.